Այ գերչեվ տամ։ Բուլգարիա գերչեվ տամ։ Ակուկ էս խարակուրսիա։ Ակուկ էս խարակուրսիա։ Ամերատա ագաց ուպրո მისაღები ასე ვთქვა ჩეულებრი ცოტა ზევიდან არის ალბათ უფრო ტრიბუნიდან არის ახლა გადაღებული და ტაბლოს გამოჩდება ხოლმე ეპიზოდებში აი აქ უკვე მტკივნეული ილეთით არა ვერახელ ვერ დაიჭირა თითქოს ტიგობდა გერჩევი აქ შესრულებას მტკივნეული ილეთის და აქ შიდოთი დაისაჯა პაპინაშვილი აი ამ ეპიზოდში ცოტა აქტიურობდა ბულგარელი. Ну თავიდან პირველ ტამებში აქტიურობდა, მე რა თქმა პაპინაშვილმა აგერუნახავთ სულ ცოტა ხანში. აკაც გადარჩა კიდევ აქტიურობს ბულგარელი სპორტსმენი. Ну მოგეხსენებათ, ეხლა არ არის ესეთი ძლიერი ეს ბულგარელი იანისლავ გერჩევი, კონტინენტური კვოტით მოხდა იგი ოლიმპიადაზე, მაშინ როდესაც ამირანი განთესილებს შორის არის. აქტიურობს პაპინაშვილი. Ну ეხლა საგანგაშო არაფერია იმაში რომ 11-ის ნახევარზე ანუ 20-სა და 30 წუთზე უნდა დაიწყოს ფინალური ბლოკი და ჯერ იქნება ქალების რეპეშაჟის ორი შეხვედრა, შემდეგ ორი შეხვედრა ვაჟების რეპეშაჟი, შემდეგ ქალების ნახევარფინალი და შემდეგ უკვე ამირანის შეხვედრა, მეშვიდე შეხვედრა იქნება დაპირისპირება მუდრანოსთან, სადღაც ალბათ 11 საათისთვის შეიძლება მოუწიოს. აი ნახოთ, აი ეს ეპიზოდი, როდესაც იპონზე დააგდო პაპინაშვილმა გერჩევი. ჯერ ვაზარით შეაფასა თითქოს აი რამდენი დასული, 3 წუთი და 14 წამი იყო დარჩენილი. და შემდეგ შეუცვალეს ეს გდება. აქ კი არის ვაზარი ტაბლოზე, მაგრამ შეცვალეს და მიცეს იპონი. ეს პირდაპირ იპონი და გამარჯვა ამირან პაპინაშვილმა და ამარცხა ბულგარელი გერჩევი. მეორე გამარჯვება პაპინაშვილის.